მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. თქვენ ხართ კვლავ ორი ტიპის არხზე. დაბრუნდით. დაბრუნდით, დიდი პაუზა გქონდა. მაგარი სიახლეთი. ძალიან მაგარი სიახლით დაბრუნდით. დღეს გამოვიდა, დღეს არა გუშინ გამოვიდა, მაგრამ ჩვენ დღეს ვუყურებთ გიორგი ვარდოსანიძის, ჩვენი ძმა და მეგობრის სერიალი წოველები, სისხლის წოველები. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მაგარი სერიალი იქნება, იმიტომ რომ გიორგი არის უნიჭიერესი, უკარგესი, უპროფესიონალესი, ძალიან შრომის მოყვარე და მოკლედ გიო, როგორ ახარ? არა მარტო გიორგი, არა მარტო გიორგი, ყველა მის გარშემო მუშაობდა პროფესიონალები, თავის საქმის მცოდნენი და შესაბამისად დაწუნებული ვარ სერიალიც ესეთი ძალიან მაგარი იქნებოდა და შეიძლებოდა რომ ჩვენ ის არ განგვეხილა, მიუხედავად იმისა რომ შეპირებულები ვართ რამდენიმე კომენტარის ავტორს სხვადასხვა ფილმებს, ის ფილმებიც აუცილებლად დაიდება. ეხლა უბრალოდ ძალიან რთული გრაფიკი გვაქვს, შეიძლება ჩვენ რომ ამას ჩავწერთ ეს კაი ხნის მერე ავტვირთოთ. ხო, ეგეც შეიძლება. იმიტომ რომ მუშაობთ ხო გესმით, ცოტა რთული ამბავია კი. მაგრამ ნუ მაქსიმალურად ვეცდებით რომ ძალიან აქტიური, მაგრამ როგორც კი ეს დაიდება, იმის შემდეგ უკვე დაწუნებული ვარ რომ ჩავდგებით ფორმაში. ეხლა კი უყურებთ წოველების პირველ სერიას. აბა ნახოთ, ძალიან მაინტერესებს მართლა. მე ძალიან მაინტერესებს. თან ის არის ამ ალბათ იცით კომედიაც არის, ხო? ადრეს კი ის არა, თან მისტიკაც არის რა, ორივე ერთად. ორივე ერთად ცოტა ისე. ძალიან ადრეს კი ის არის. შესავალი. სო სისუ ორიკა ლატი ჯიჯი ამლეტი, ხო? ედმუნდია. ნუ საუნდტრეკი ისა. ძალიან დესკი საუნდტრეკი. წოველები. ეს ამყოლი რა. ეს ძალიან მაგარი. წოველები, სისხლის. ჩაკონკრეტ. ოღონდ. დაკონკრეტებული რო აქვს. ეს თემს რა უყავი, გიო? ამოვიდა გვერდებში. ა, მზად ხარ? ცოტა ნერვიულობ უბრალოდ. თუ გინდა არ ვქნათ. რა. დავიწყოთ. მზად ვარ. ინტერვიუს წერს თუ რა ბაზარი? არ ვიცი. გამარობა აქ. იარა რეკეზე წავიდა კამერა რეკეზე. გამარობა, ეგრე ვართ გიო. გამარჯობა. მე სასო ვარ. თუ პირველად ხედავთ, გეტყვით რომ მე ვარ YouTube არხ მისტიური მისტიკას წამყვანი და დამფუძნებელი. ეს ვიდეო იწერება მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით. ეს არის ერთგვარი გაფრთხილება. გაფრთხილება, რომ თქვენ არ გახდეთ მონები, არ გახდეთ ჩმორები, დასაკლავი ღორები. სასო, ბევრია, ბიჭო, გააჯმევინე ამ პათეტიკას და უფრო ბუნებრივი იყავი რა. ბიჭო, არა მესმის, მაგრამ ეს ხო ერთგვარი ანდერძია, ხო ხვდები, ამას თუ ნახულობენ, დიდი ალბათობით ცოცხალიც აღარ ვარ და გავიგე, მაგრამ 30 წამში რომ მობეზრდება მაყურებელს, გამორთავენ და მორჩა. კაი, მართალი ხარ. სოციალური ქსელებია, გიო. წყნარად. ერთი სიტყვით, როგორც უკვე გითხარით, YouTube არხი მაქვს, სადაც ყველანაირ მისტიკას ვიკვლევ. ეს არის ლეგენდები, ეს არის ისტორიები, მისტიური ადგილები. უკვე 4 წელია აი ამ კონტენტს ვაკეთებ. იუთუბერი, აი მისტიური მისტიკა. რიკი მომზდებს. რიკის დრო გახსოვთ ხალხო. რა პანიკა იყო ბიჭო მაშინ. ვიღაც ეს მართლა რო ეჯერათ. მეგობრებო, სიმართლე ყოფილა. ლაღიძეების სახლში მართლა მოძრაობენ ნივთებით. სულიანი, სული. ნუ მკითხავთ ამ სიძახებენ რა, შენ რა ბაზარი. ვა. სტალინი გამოვიძახეთ, ეხლა დავხედე იმას ბიჭო. სტალინი გამოვიძახეთ, ბაზარია. სტალინი გამოვიძახეთ და ტოპე გაიჩით. სტალინი გაიჩნდება. სტალინია? ჩიბუხი. ამხანაგო სასო. ამხანაგო რამ შეგაწუხოთ? ქათუმო იოსებ როგორი რა მაგარი ეს იმის გამოიძახე ვისაც გინდა როგორ ახართ პირველ რიგში როგორ ახართ როგორ ახართ იოსებ ბესარიონოვიჩ როგორ ზანდიჩ ბებიც რომ დაინტერესდა ის სასუესოსო რა გინდა მოხდებიან კი სასუესოსო დიალოგი ვიტნი ჰიუსტონი გამოდა იქ სტალინი მოკიდე ვიტნი ჰიუსტონი კაი სჭამთ კაი ძულზე ვარ კაი ჭამთ კაი თქვენ დარდეთ თქვენ თორე ხო ერთი ამბავია პაცო ბაბუა არ გასვენებს მართალია ბაბუა ჩემი ფაცოს ამბავი გვაინტერესებს ოჯახს რო აი რო გააკულაკეთ თქვენ და თქვენმა რავი თანამოაზრეებმა თავის დროს მიზეზი არ ვიცით რა რატომ მოხდა ეს და მიზეზი აინტერესებს საბჭოთა სოციალისტურმა რესპუბლიკამ ფაცოს დედა მოუტყნა კოლმეურნე გამოცხადდა მასთან და იგი სათოხარში არ გაყვა. სათოხარში არ გაყვა. სათოხარში. შეიძლება საბარავიც იყო. არ მოგატყუებთ და აი ამ 4 წლის მანძილზე მისტიური ესე არაფერი მომხდარა, მაგრამ ნუ კონტენტი მოითხოვდა და ჩვენც პატარა ხრიკებს მივმართავდით. ვარგო და გამოკიტებას. ცუდი არ იყო, მაგრამ იცი რა ქენი, თითქოს და უნდა ჩაავლოს უკვე რა. ხელები? ხო, თითქოს ტიპი მიყვარს რა. აუ, ეს სულ მიყავს შენ რა და. არა, აი, გამოხვალ. გავიქცევ. კონტენტს ხოდავს რა. ვერ იშოვებ, ხო უნდა მოვქაჩო ნორმალურად, რა ჯანდაბაა ეს. გამი რომ მოვქაჩო. არ გავს ეგ სტალინს. შეიძლება რამე სხვა ვცადოთ, ამ ეგ უფრო ბერიას გავს თუ რა, არ ვიცი, ხრუშჩოვს. ბერიას რატომ? ფილო, იმიტომ რომ ამას ყველა იზავს. რაღაცა ისეთი უფრო სტალინური რო გააკეთოთ, არ შეიძლება? რა არ მიგეწონე, ეს ძალიან მაინტერესებს. არ გავს სტალინს მაყურებელმა. დაბრუნდა, წავიდა სტალინი. მე ტელევიზია 30 რა გაიგეთო მე სტალინი, აფერი გაიგეთო, 30 რა, 100 რა გეკეთე ხა რაღაც მე მიგონები წევი. არა მყავს სტალინი ნანახი, კაცო. რას აკეთებ? რას აკეთებ, კაცო? სილარი მოგეტანა. ესე ეწყინებოდა. რას ვიზახე? 30 რა გინდა? 30 რა სტალინი გინდა? 30 რა ბერია. ბევრი რომ არ ვილაპარაკო. ჩემი ამჟამინდელი კოშმარი აი ესე დაიწყო. როდესაც არხი მიუახლოვდა 100,000 გამომწერს, გადავწყვიტე YouTube სპეშალი გამეკეთებინა. სპეშალი. რატო გარბიხარ ბიჭო, მოგიბინე? რატო გავრბივარ და იქნებ მანქანა ჩამომივიდა. აი რატო გავრბივარ? ო, სირცხვილია, მე რამდენად უნდა დავადგეთ. რა ხო გითხრეს ფოჩი შემოვა თუ არა გაგაგებინებთ. ბიჭო, მომისმინე, ჯერ ერთი სირცხვილი არ არის. შეიძლება სულ წლის მიმზადებენ. და თან მინდა ახალი მანქანით წავიდე კონტენტის გადასაღებად. გასაგებია? მოდი ახლა მესიჯ ბოქსში ჩავწეროთ. ოჯას კარგად. წავიდა. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის კომპანია Ford Dealer Auto Import. ჩემი მეგობარი. კომპანია, რომელსაც შეუძლია ძალიან დაბალ ტარიფში, სრულიად უსაფრთხოდ ნებისმიერი მოდელი მანქანა ჩამოგიყვანოთ შიქ ფოთში. ასევე თქვენ გეყოლებათ ასისტენტი, რომელიც სულ ხაზზე იქნება, სულ დაგეხმარებათ ყველაფერში და ულიმიტო Carfax-ი. ეს კომპანია თანამშრომლობს მსოფლიოს ყველაზე დიდ აუქციონებთან და ასევე დამწყებ და გამოცდილ დილერებთან. ერთი სიტყვით, სანდო კომპანია, იმიტომ რომ მე ჩამომყავს აქ მანქანა, რადგან მე ჩამომყავს, ესე იგი სანდოა, იმიტომ რომ სასოც სანდოა. სასოც სანდოა. გადაიღე. გადავიღე, მაგრამ ღია არ იქნება 10-მდე არ იღებიან. მომისმინე, 10-მდე არ იღებიან სარეკლამო ჩვენ ვართ ჩინაურები. შეხედე? შავ, ეს გარემო. გამარჯობა, გამარჯობა, გიგი, გამარჯობა. მეგობრებო, აი ეს ადამიანი არის გიგი. გიგი არის ამ კომპანიის მენეჯერი, ნამდვილი თავის საქმის პროფესიონალი. გამარჯობა, მენეჯერი. სასო, რამდენი ხანი არ მინახი ხარ უკვე? ორი დღე გავიდა რა წინაზე. დიახ, სულ რაღაც ორი დღე გავიდა. მე მაქვს ესეთი შეკითხვა. შემთხვევით, ჩემი მანქანა ხო არ ჩამოვიდა? სურპრიზს ხომ არ მიმზადებთ, გიგი? არა, არ ჩამოსულა როგორც გითხარი სასო, მინიმუმ 10 დღე ჭირდება თქო და რახან შენ თვითონ ვერ გაერკვიე ტრეკინგში, გითხარ რომ მე თვითონ დაგირეკა როგორც კი ფოთში შემოვარქო და დაგირეკე? არა. არ დამირეკე. კი. ანუ გამოდის რომ არ ჩამოსულა ჩემი მანქანა. რა ეგრე გამოდის კი. რა გაიწყობა მეგობრებო? არა, სიურპრიზი არ გამოვიდა? მაგრამ სხვა დღეს. ეს მაგარი მაჯერობა. რა გაიწყობა? ჩემს საოცარ მანქანას. ეგეთი შეიძლება. სიურპრიზი მინდოდა, ბოდიში გამარჯობა გიგი, დილამშვიდობის. ხო გითხრა. ვიცი რომ ძალიან გინდა. ვიცი რომ ძალიან გინდა რომ ეს ეწოდი მომისმინე. შემოხედე, ვიცი რომ ძალიან გინდა რომ მანქანა მალე ჩამოვიდეს, მაგრამ ამე ვერ დაგვაჩქარე. 10 დღე მინიმუმ უნდა. და ფოთში როგორც კი შემოვადგო, დაგირეკავ თქო, ხო გითხარ? არ დამირეკავს, ანუ არ შემოსულა ფოთში. რანაირად იქნება მანქანა ჩამოსულა? არა, უბრალოდ კონტენტს ვიღებ ახალს და მithქვა. გავიგე რომ კონტენტს იგებ და რა ვქნა? კონტენტისთვის. ანუ 10 დღე ჩამოვა 10 დღეში. 8 დღეში. ბოდიში ავიღებდი, მაგრამ პირიქით მე ბოდიში რომ გემრიელობას ჩავწერ, ესე იგი შარე. არა, ღმერთო. კაი, აი ხარ. წამოდი ტორიკ, წამოდი. კარგად. აი რა გახდებოდა რომ ყოფილიყო ჩამოსული და აი მკვდარი სულით არ წავსულიყავ. შეხედე ბიჭო რას გავს. სად მომაკვდება ხელში კაცმა არ იცის ეს. რა უნდა გაყიდო? არა იმას. ბავშთა სახლს უნდა მივცე რა. მართლა ატო? რა ბავშთა სახლს ბიჭო და მონასტერს შევწირავ კიდე. ჯარში ჩაიბარებენ მადლობელი ვიქნებ. მოიცა ერთ წამ. და ილოცე ეხლა რომ დაიქოქოს. როგორ მოხდა? ბიჭო. აუ, ჯიჯგური მაინც. იჭიდავა. თოვლი გაიჭიდე. ჩართე? თოვლია? ჩართე. მაშ ასე მეგობრებო, დადგა ნანატრის სპეშალის გადაღების დღე, იმიტომ რომ 100,000 მივახლოვდით. როგორც შეგპირდი, მოვძებნე საქართველოში ყველაზე მისტიური სახლი და იქითკენ მივემართებ. გზა არც ისე მოკლე, ამიტომაც შეიძლება ღამე სადმე გავათენოთ, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. ხვალ აუცილებლად დანიშნულების ადგილზე ვიქნებით. ერთი თხოვნა მექნება, რომ თუ შეიძლება ზარის ღილაკს დააჭიროთ, გამოიწეროთ არხი და ლაიქსაც მიარტყათ. ნეტა შენ ყლე არ იყო რა. სოფლელი მოგაიჭდე. რა. რა გინდა? შეგაკაცი. ამოჭერი. ორე მოდი სტორის ჩავწერ რა. გორილა. ხო მიღებ ეხა, ხო იღებ? გორილას მო. გორდილანი, ოცოგენი. ძვირფასო მეგობრებო. მოკლედ მოგიყვებით ამ საშინელი ისტორიის შესახებ, რომელიც ამ სახლს დაემართა. გეტყვით, რომ ეს სახლი არის ცნობილი როგორც საქართველოში ყველაზე მისტიური სახლი მესხეთში, სადაც ეხა მივემართებით. მოკლედ, ისტორია იწყება ასე. რისერჩი გავაკეთე, რა თქმა უნდა, მისტიური მისტიკა. 1814 წელს მისტიკა. თურმე თავადი ივანე ბარათაშვილის წაკვეთით აშენდა აი ეს სახლი. სულების სახლი. თითქოს არაფერი განსაკუთრებული, თავის მეუღლესთან და 8 წლის შვილთან ერთად ცხოვრობდა, მაგრამ ერთ დღეს გაჩნდა ხანძარი და როდესაც ჩასაქრობად მივიდნენ, მთელი ეს ოჯახი მოკლული უპოვლად. საინტერესო ის იყო, რომ ცეცხლით არ იყვნენ დამწვარი, უბრალოდ მოკლული იყვნენ და ვერავინ ვერ გაარკვია მიზეზი რა იყო. სახლი დაილუქა. დიდი ხანი მერე გადაეცა საბჭოთა ხელისუფლებას და 1911 წელს, როდესაც გახსნეს თავიდან ეს სახლი როგორც შეჩერდა მანქანა. ვაიმე. შემოდიდეთ. ვაიმე. ვაიმე. ოხ. ჩარჩება დღეში ალბათ ეხლა, ნო. ამოუვიდა, მულგლიპი. ჰორორ ფილმებში ხო ეგეთი ის. ამადო თუ რა ლეუბა ეს ცუდი მანქანა ბიჭო. აი ხო ვიცოდი რა, ხო ვიცოდი რომ რაღაც ესეც იზავდა რა. რა დაემართა? ამით რომ მეშტა. წყალმა ადულა სადაო, რაღაცაო. მეხელება რა მე? რა ვიცი, სწორი, გავარხელო სანას რა, ხელოსანობა საჭიროა. რა ვქნათ ეხლა? აი იქით მოჩანს. რაღაცა დასახლება, წამოეხა ფეხით გავუყვეთ. გზაში თუ ვინმე შეგვხვდა ხო იქნებ გვიშველს, თუ არ და ან სასტუმრო ხო იქნება დავრჩებით, ან რაღაცა ხელოსანი. სასტუმრო იქნება. სასტუმრო ხო იქნება. სოფელში. ეგეთი ხშირი სასტუმროა რა გოგზმო. რაღაცა ტრაში. მის ხეში სოფელში და არსებობს იგავი. დაუჭედებელი ნალის გამო ცხენმა წერილის მიტანა დააგვიანა. დაუჭედებელი ნალის. დაგვიანებული წერილის გამო მეფემ ჯარი ნაადრევად გაგზავნა. ნაადრევად გაგზავნილი ჯარი მტრის ჩასაფრებაში აღმოჩნდა. ჩასაფრებაში. მტერმა მარტივად დაამარცხა. შიგ ხო არ გაქვს ბიჭო რეებს ბოდო. ანუ ყველა დეტალს რომ მნიშვნელობა აქვს, მაგის თქმა მინდოდა, როგორც რაღაცა საიდან დაიწყო? ნალიდან დაიწყო. არ ვარგოდა? არა. და ამოჭრმა კლეობას. მე მომეწონა. ნუჯობს სიბრძნეს და საქმეს მიხენა. ნუჯობს სიბრძნეს და საქმეს მიხენა. რა დავიღე? რავი, არ გადავიღო? გამოგვადგება რა. მე მაგარი ხარისხია. აი მოიცა. აი კამერა აქვს. ძვირფასო მეგობრებო, მართალია მანქანა გაგვიფუჭა, მაგრამ ეგ არა. ისე ვერ შედის სულ. ეს სუპერ გადაიქცევიან ხო. დავფინალდეთ. ა მერე ხელოსანს ვიპოვით, მანქანა შევაკეთებ და აუცილებლად ჩავახცევთ დანიშნულების ადგილამდე. იჭერს შენ თან ინტერნეტი? არა. არ იჭერს და არც ისე იჭერს. არც ჩემი არ იჭერს. ვაფშე იჭერს. ლამაზი ადგილია. ეს არის რა. იო, დაღამდა და. ტრუბი და თუ მეგობრებო, ეს აქაური მაცხოვრებელია. წამოდით კითხოთ, იქნებ სასტუმრო იცოდეს ან ხელოსანი. მეგობარო. ისეთი უნდა იკიდეს. მეგობარო. კაცრავად, არ გესმით, მეგობარო. იმე. რას გარბი? მეგობარო. მეგობარო. ღამეა და ეთყობა ვერ დაგვინახა, არა უშავს დავაკაკუნოთ. მასპინძელო! მასპინძელო! მოადგა, მე ვამპირებს. მასპინძელო! ეს ჯადოსნური სიტყვა საქართველოში გარეთ არ დაგტოვებ. ნო, შეგ ჯადოსნური სიტყვა. გამარჯობა. ჩვენ მოგზდებდით ბოდიში ეთყობა ვერ დაგვინახეთ ან ვერ გაიგონეთ. მეგობარს და მე მანქანა გაგვიფუჭდა ერთ 60 კილომეტრში. მოვდივართ რა და ან სასტუმრო, ან ხელოსანი რო და ანუ ან სასტუმრო რო იცოდეთ ან ხელოსანი თუ არის. და შიგ ხო არა აქ ამას ე? ამდაც ვიცი გავბივართ ჩვენი კამენიანით და ვიძინებთ მანქანაში. ერთი წუთით! მე გზურნო! ნუ წახვალ! თქვენი წყენინება არ უნდა და ჩემს მეგობარს. გამარჯობა, არ გვწყენია უბრალოდ. მომიახლოვდი! გამარჯობა თქვა, არ გვწყენია. მომიახლოვდი! გამარჯობა, არ გვწყენია უბრალოდ. რო ახლოს. რო ახლოს, არ მიხვიდი ბიჭო. აბატარა, მოვიდით. ვიცოდი. გიგრძენი. რა, გოს? უმანკოება. და ვახ, არ მიაქციოთ ყურადღება ჩემს მეგობარს. იმას არ ამბობს, რასაც ფიქრობს და იმას არ ფიქრობს, რასაც ამბობს. მოგებაცია. დაღლილები და მოშიებულები იქნები. ხო, აი ზუსტად მაგიტომ მოვდიოდით, მანქანა გაგვიფუშტა და დასარჩენს ვეძებთ ან ხელოსანს ვეძებთ. უკეთეს ადგილს სად იპო? სასუმან ყოფილა. მადლობა. სად შეიძლება ხოლმე? ჩვენიერი ჩვენიერი ორი ადამიანი მამაკაცი. ჩაიცი. პაკო ჩაიციო, ასე გახტილია შიგნით. აფე. შევიდე წამოუწეთ დავიძინთ ღამე გავაცილეთ. გაჭრა გასმე. შევიდე? მე მინდი. თუ შეიძლება. შევძანდი ბატონო. სტუმარი ღვთისაო მე. ტესტი ფოგი მომიციო, ტესტი ფოგი. ჩუმადრო. არ დაინახოთ. რა არის ეგ? აი ეს ამოცხ. რაზე ამბობ? შენს მეგობარს რა ადევს მხარზე? ეს არის. კამერაა ეგ. სონია. სონია? ხო, ეს არის. A3. A3. ჩემს გარდაცვლილ მეუღლეს ერქვა სონია. აჰა. მოი დედა, რა სიძახე. ცხენმა გადააგდო ხევში. ხევში გადააგდო ცხენი. შინელი ამბავი. მიყვარს ცხენები. უკაცრავად, ცოტათი გალოდინეთ. იგი მეტანო. ჩემი გაბიძებული ვარ და თანაც. რა არის ხურცი? სტუმარი არ ყოლია. მისტეიკი. მისტეიკი და წითელი ღვინოა, ესა თუ სისხლია პირდაპირ რა. მადლობა დიდი, მადლობა. სისხლიც. აი, მესამე ჯგუფი. აი. იცით რა, მადლობა, მეტი აღარ შეწუხდეთ, ჩვენ ის არ ქვია. არ გვშია რა და აღარ შეწუხდეთ არ არის. არ გვშია რა. არ გვშია ბიჭო. საჭირო. არ გვშია. ან თავისი ნაზე ბაზრობა. სიყვარული ანდასა. სტუმრებს საკვები არ უნდა მოაკლდეს. იზმა. კატები ხარ? უკაცრავად. კაი დღე არა აქვს საპირფერშო საით არის. მოწეული. სადღაც მეგობარი. მეც გამოყვება. ამას აქ დავტოვებ, კარგით. სადღაც იქ. მე დავტოვე. რომ მოხია. ნელა, ვერ ხედავ, ვერაფერს, ნელა. ხო არა, ბიჭო, რამე ირები არიან ისინი. მათ სირცხველი არ გაიგო, ბიჭო, სირცხველია და მე მგონი იაღოველები არიან. იაღოურად ლაპარაკობ. იაღოვურ ლაპარაკობ. არ არსებობს. მესამე არ მახსოვს, მაგრამ ეხლა ავიღოთ კამერა და გავაჩვენოთ აქედან. სირცხველი მაინც დავლოცოთ. და ერთი ძალიან ცივი ოფლებას ყავს ამათ რო უყურებ. პატიოსანი გასა. განსაკუთრებულად იმ მაღალ ყლეობაში. მოგავიდეთ, არ იფიქრო რომ კოცნაობთ ან რა. ცუდ კოცნაობ. დაბრძანდით, არ მოიწინათ. უი! სულ დამავიწყდა ზრდილობის ნორმები. ეს კი გაგეცანით. მედმუნდი მქვია. აი ეს კი ჰამლეტია. სასიამოვნოა ძალიან რა. ეს ტორიკა მე სასო ვარ. შესო. უკაცრავად. რას თქვით? სოსო. სოსო. სოსო არა, სასო ვარ მე. სოსო. სასო. სასო ძმა, სასო. სასო. ჩემს მეზობელს ერქვა სოსო. კარგია, მაგრამ მე სასო ვარ. უელში დაიბადა. კარგია, მაგრამ მე სასო ვარ. ძალიან საინტერესო. საინტერესო. სასო. გვარი? გვარი წარკვეთილი ვარ მე. წარკვეთილი სასო წარკვეთილი. ლაბაშაინგოი. ეს ორი იქნება. წარკვეთილები. თიდან რა. სასო, ოპა. გაჩიტო. არ გავაღვიძოთ. აი, ასე იცის ხოლმე დამალვა. ეს პაკოა. უკვე 3 საათია, გავახვიცოთ. მოემზადე? მოამზადე და ჩვენს მალე ამავალთ. პაკო ჩაიცვიო ეს იყო. ჩაიცვიო ეხლა. ხომ წამოვიგინე რა იყო მანამდე. ბოდიში. ამოგდებული და ბავშვი მოიცა. ჩვენი უფროსი ძმა უნდა გავახვიცოთ. ახლა ჭამა უწევს და მალე დავბრუნდებით, თქვენ არ წახვიდეთ, არ მოიწყინოთ. ცოკობიც აქ ქვია. მოვალთ და ჩვენს უფროს ძმასაც გაგაცნობთ. დიახ, დიახ. ო რა ვერ გააღვიძეს ბიჭო ამდენ ხანს გავიდა ნახევარი საათი. ნახეთ ბიჭო ასაკშია ეტყობა კაცი და იმ ასაკში იყო. ო ადექი რა წამოდი წავიდეთ. ხვალ არ გვინახონ ეხა ამათმაც რა. შუაშია ბიჭო და საჯანდაბაში გინდა რომ წავიდეთ ღამის 4 საათია. აქედან წავიდეთ და თუ გინდა მანქანაში დავიძინეთ. მართალია ბიჭო კაცი. ხო, რა თქმა უნდა. რა ხმები კაცი მაშინ. რა ხმა? ხო არ ვიცი რა ხმა იყო ადექი წამოდი. რამო ბიჭო ხო არ უჭირთ რაღაცა. კაცია ბიჭო. რამო ბიჭო რამე ხო არ უჭირთ. რაპერი მერე წავიდეთ. მივიხმარ. რატო? ვამპირს მივიხმარ რამე ხო? გას ბიჭო. ნო, რა ხმები, რა ხდება? საინი პარემო. იო. მოუწეს ჩვენები. რა შეგვიძლია რა. ასე, იმას შეგვიძლია. აღვიძებდი, უფროს ძმას. ამან კამერა დაიწვია? დადე ეგ რაღაც და მოდი აქ. ზო დაიჭირეს, დაეხა. დაითრეს. სამფროსი ძმა? შევლად. ვლად. არც ისე კარგი გაღვიძება გამოგვივა. უფროსი ძმა. ჩვენც ახალი გაღვიძებულები ვართ, ვლად. ჯერ გარეთ არ გავსულ ვართ. გუშინ აი ამან თხა მოინადირა და ის შევსანსლეთ. შენც იმისი სისხლი დაგავივიდეთ. ესენი არ ვიცით ვინ არიან, ვლად. თავისი ფეხით მოვიდნენ. თავიდან მონადირეები მეგონა. მერე უბრალოდ ორი დეგენერატი აღმოჩნდა. ვლადინა ჰე? რამდენი წელი შვილებიო. ეგ წელი გავიდა? თარაზულად უნდა გავშალოთ თუ შვეულად? ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ალბათ როგორც წინაზე ნახევარ საუკუნემდე იქნება გასული. ნახევარ საუკუნემდე. რომელი წელია ეძინა ნახევარი საუკუნე. არა. რივი გაუხსენი. ო, ბიჭო დიდი ხანი ძინა მოდი. ახლა კარგად. რაზე რა როგორ რა ვამპიროლოგია იმე თუ ხარ? და თუ იყვირებ. აი გიოს ეცოდინია. გიო, რაზე გაგიკეთებ. მე ავიღებ შენს მეგობარს და იმასაც ტრაკში გაგიკეთებ. საყვარელია. როგორი მეგობრული ვამპირი. ზემოთ. ზემოთ. გაიგო. გაი გამოეწრი. ჯიგარი ეს რო. ევასება იმას როლში შედის. ჰამლეტა, ხო? ჰამლეტა შედის. მეორე შეკითხვას. რომელი წელია? ეხლა ქრისტე შობიდან 2025 წელია. გაზაფხულია, მარტის თვეა, 7 რიცხვია. საათი არ ვიცი და გეხვეწები ტრაქში არ გამიკეთოთ არაფერი. გთხოვთ რა. ცოტა კვერცხებზე შემცივდა. ალბათ მარტი კუც იქნევს. 70 წელზე მეტი გასულა. 70 წელზე მეტი გასულა. არა უშავს ვლად. მთავარია გავიღვიძეთ და ახლა ყველანი ერთად ვართ. მეწინოთ. კაი ვინ გავიძა? თუ თავის თქვა. ჩვენ გავიგვიძეთ თუ სხვებმაც. საძმოს. ლამაზი სახლია. ჩემს ასგავს. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაც გავიღვიძეთ, აი ამათ გარდა არავინ მოსულა. ისე მიტოვებულს გავს. ბოლოს ის მახსოვს ვლად, შენ რომ მიგვიყვანე გამოქვაბულში. და აქ როგორ მოვხვდით? გამოქვაბულში დაიძინეს, აქ როგორ გაიჩიტრე? აი ესა. დიდი ბოდიში შეიძლება ვიკითხო. თქვენი აღოას მოწმეები ხარ. ხო, მე ეს იქ არის. დაბადების მოწმეები ვარ. მოკვდავო. მე მზბოდავ 200-საც არ ხარ. 200-საც რა ამბიციური მცხოვრებია. მამა საფერაიდა! დაიწყეს ისევ დატოლება. ის მაგარი ტიპი. აბა რომლით დავიწყოთ ვლად? ამით თუ ამით. საკაცო გეხვეწებით რა ამით თუ ამით გაგება მანქანა მიყენია გასაღებს მოგცემთ ფულს მოგცემთ რავი რასაც გინდა ყველაფერს მოგცემთ გეხვეწებით რა თქვენი მონა გავხდები გეფიცებით ოღონდ თქვენ თქვით და მონაც გავხდები მართლა მზად ვარ მონა ვიყო თქვენი გეფიცებით ოღონდ არ შემეყოთ ხო ამით დაიწყე. ძალიან ხმაურიანია. ჯაიჯვა სასო. თანაც უშნოა. სისხლზე ღირებული არაფერი გაქვს. მოიცა კაცო როგორ თუ არაფერი მაქვს კაცო არ მოიცა იცი რამდენი კარგი თვისება მაქვს მილიონი კაცი მიცნობს ვარ დაუზარელი ვარ მშრომელი კრეატიული ვიცი რუსული ვიცი ინგლისური ვიცი კომპიუტერიც ვიცი რა 1000 რაღაცაში შეიძლება გამოგადგე გეფიცები მართლა რაც დაკიდებათ ყველაფერს შეგისრულებთ გთხოვთ არ შემეყოთ რა კომპიუტერი და ინგლისური იცის და მეტი არ ჩვენ იმდენი დრო გავატარეთ ძილში. მაგარი აპასნია გლაუნი. ვლადი? ვლადი აპასნია. თქვი სასო წარკვეთილი მაგარია. კი თქვენი ყურმოჭრილი მონა გავხდები. ყურს რატომ მიჭრ? რა ვიცი, ალბათ დროა ეგეთი. დროა. მოდაშია. შენი არჩევანია. დიახ. დარწმუნებული ხარ რომ გინდა? კი. შენს ადგილას სხვას სიკვდილი აურჩევია. არა, მე დარწმუნებული ვარ, რა ვქნა, მოსაწერია ხელი ამით. იცი უნდა დავდო. რადგან ეს შენი არჩევანია. პირი გააღე. სულო ჩემო. და იყოს სისხლი? ცუდად არ გაბიგეთ, მაგრამ თქვენ ადგილას სისხლის ანალიზი მაინც ისე. ყოველი შემთხვევაში დაავადებიდან შენ ჩემი მსახური ხარ. იცოდე ერთგულება დაგიფასდება. ხოლო ღალატი სიკვდილს სანადროს გაგიხდის. ახლა წადი და 4 ვაჟიშვილი მოგვიყვანე აქ. აჰა. და მას რა უყვართ? ხო. ესენი ტყუილად ხომ არ გავშალე? რაში ჭამთ ეგეს? ან იმას ჭამე? ჭამე რა სისხლს უწოვენ ალბათ. ეს უწოვენ. არა, მოიცა, თხოვ და. აუ, არ დამიმალო ბიჭო, მითხარი. გამიყარეს სანამ მეძინე. არა. აბა რა ჯადაბა მოხდა, რატო არ მიყვები შეჩემა? შენ გიქნეს რამე? არა! აუ, ბოზიშვილი ვიყო, უეჭველი გვიხმარე, სანამ გვეძინა და არ და ტრაკი მტკივა შეჩემა. მომისმინე. ტრაკი იცი რატო გტკივა? გათიშულს რო გეძინა ეს მოგახოხიალებდი მთელი გზა. აი მაგიტო გტკივა ტრაკი. არც გაღრე, არც შეყრა მსგავსი არაფერი არ ყოფილა. მოხვდით ვიღაცა შიგნაკრავების ოჯახში, სექტანტების. და მეტი არაფერი. და საერთოდ მოდი ამოვშალოთ ეს ყველაფერი მეხსიერები და თითქოს არც ყოფილა. არასოდეს ეს არ მომხდარა. მაღალ ღმერთს მადლობა, რომ საერთოდ ჯანმრთელები და ცოცხლები ვართ. სად მიდიხარ? მანქანაში, სად მივდივარ? ტელეფონით იქნებ დაიჭიროს რამ. გათიშე, ეგ დედა მოტყნული, რატომ იღებ? უნდა წავშალო მაინც ყველაფერი. მე რატო ვეძებ მარტო? დამჯდარი მაქვს და შენ ნახე. ნახულობ სადღაც მეწერა ეგ ნომერი. მომისმინე ერთი წუთი. ჰა. ერთ რამეს კითხავ და კვირდები, აი მეტი აღარ შევეხები. მითხარი, რა გინდა? ეგეთი რაქენი რომ ესე წყნარად გამოგვიშვეს. წყნარად ხო? მომისმინე. სანამ შენი გეძინაო ნავარივით, მე ერთ-ერთმა იქ სექტანტმა თავისი სისხლი დამალევინა. მერე მითხრა რომ ჩემი მონა იქნებიო და მეც დავთანხმდი, იმიტომ რომ გამოვეშვით შენც და მეც, ასე რომ წყნარად კონკრეტებინე, რომელ მონობაზე იყო საუბარი. იქ შექსმუნო. ეხა მომისმინე. ევაკუატორი მოვიდეს და ჩემ და თავად ამ საქართველოს აი ამ ნაწილში საერთოდ დამთქმელის დედა ვატირე. ალო? გამარჯობა, ევაკუატორის კომპანია. საქმე ორი წლის დამთქმელი არ ხარ. გადადე და უკან დასახავი აღარ არსებობს. აშო. აი, ისტორია. ვერ გამბეს ესე იგი. ვერ გაიქცევა. ეს არის გაკვეთილი ყველა მეამიტი და ცნობის მოყვარე ადამიანისათვის. მე დაბადებული როგორც თავისუფალი ადამიანი გავხდი მონა. დრამატულია. ის არის ისიც საერთოდ არ მჯეროდა. დარწმუნებული ვარ არც თქვენ მჯეროდათ სანამ ამ ვიდეოს არ ნახავდით. ჩემი სინდისი აწი სუფთა. რადგან ეს ყველაფერი, აი ეს ვიდეო მხოლოდ იმისთვის ჩავწერე, რომ თავიდან ამერიდებინა თქვენთვის. აი ეს განსაცდელი. ორჩი? არ გოდა? სასო სათხარ. საგონია გასაუთავებელი და წურწელი თავის თავს თვითონ არ გარეცხავს. დროზე ჩამოდი. რა უნდა? თავის თავს არ გარეცხავსო. ჭურჭელია გასარეცხავ. აუ ამ ჭურჭელმა ხო ტვინი მოტყა. ო საწმენდი სად არის წარკვეთილო? წარკვეთილო. და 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 და. რას ნიშნავს? აუ ეს რა ყლეა. ზარევას. საუ. ჩვენი მწოველები. საღოლ ბიჭებო, როგორცაც ველოდით, რომ მაგარი შესრულება იქნებოდა, საინტერესო იდეა იქნებოდა, სრულებით ახალია, ესეთი ჩვენთან არაფერი არ ყოფილა. ჩემი აზრით იმსახურებენ, რომ დაუფასდეთ, იმიტომ რომ რაღაცა შკალას წევენ რა, არის რაღაცა საკეთებ, ყველა აკეთებს, მაგრამ როცა რაღაცა ახალს ცდილობ, ყოველთვის დასაფასებელია. რთულია, გამბედაობაც გინდა. ისიც გინდა, არ არის მარტივი რა. პროფები სულ ყველა უმაგრესი ხალხი. სერიალი გადაიღო, კი. კი და ძალიან მაგარი იყო მე მაგალითად. ხო, ანუ ადაობას არის, სხვა შორის ცოტა კი მისტიკაც არის, რაღაც მომენტებში ვამპირებზე თავისთავად მისტიკა. ხო რა, ჰორორი რაღაც დონეზე არის რა, ხვდებით ხა ასე. იუმორიც ხო მშვენიერი რა და შესრულებაც იდეალური. შემდეგი სერიები მე დარწმუნებული ვარ, პირველად მაგარი იქნება და ნუ მეორე სერია რო დაიდება. სტორილაინიც ვნახოთ როგორ წავა ეხლა. ალბათ საინტერესო წავა რა, ალბათ საინტერესო წავა. აბა, დაგემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, არ ვიცი ახლა შემდეგ ვიდეოში რას დავარეაქტებთ უკვე ვეღარ ვამბობ. ხო, ნუ და არს იმ ჩვენი 100 კაცისთვის ვინც გვიყურებს. კი, იმისთვის შემოგევლეთ. კიდე თუ გულში ოქროები ხართ, დავაი. დროებით.